თქვენო ჩამოთვალეთ ბადები რა გაქვთო, ანუ რა რისთვის არის და მე გადავწყვიტავ რა ვიყიდო. ასე მოგვწერა ერთმა ქალბატონმა. კარგი. მაგალითად, რომელია სახსრებისთვის? სახსრების რენოვატორის გარდა კიდე ქვეყანაა. ხო, რომელი? რენოვატორი, ინფლუენსე, ევენჯერი, ფუკოიდანი, ენკომპასი, სპექტრამაქსი, კოლაგენიც, ხო? კოლაგენი, კიდე რომელი ხო, კოლოსტრუმი ახალი და რა ვიცი რომელი ერთი და რომელი ანუ რომელიმეს თუ აიღებს ან ერთს ან ორივეს სახსრებზე მუშაობს. კი, ყველა თავის მიმართულებით. ყველა თავის მიმართულებით. იმუნიტეტისთვის რომელია? ყველაზე ძლიერია ევენჯერი, შემდეგ არის ფუკოიდანი, შემდეგ არის ინფლუენსე, თუმცა სუპრა ომეგა პლას შემავალი არაკრისტალური კოენზიმ Q-საც აქვს ანტისიმსიმური ეფექტი და ასევე იმუნომოდულატორია, სისელის ყავებში შემავალი განოდერმაც ერთ-ერთი ძლიერი ანტისიმსიმური და იმუნომოდულაციური ეფექტი აქვს. ბალანს დეს კუჭნაწლავის მოწესრიგების მეშვეობით. აი ეგ უნდა მეკითხა, კუჭნაწლავისთვის რომელია კონკრეტულად? კუჭნაწლავის ბალანს დ მთავარი პროდუქტი, სუპრა დეტოქსი, რომელიც დეტოქსიკაციას ხსნის. ამავე დროს არის უნიკალური პროდუქტი, ქვია Body Shield-ი, რომელიც დეტოქსიკანტიც არის და შეიცავს ბევრ იოდს, ვისაც პრობლემა აქვს, ვთქვათ, არაავტოიმუნური ფორმით, ფარისებრი ჯირკვლის დაქვეითებული ისა რა ქვია, ფუნქცია. Body Shield-ი უნიკალური მძიმე მეტალებს ბლოკავს, ის გამო აქვს. ძალიან კაი ფორმულა არის AHP-ი, რომელიც რამდენიმე მიმართულებით და განსაკუთრებით ვისაც ბევრი აქვს ტკბილეული ნაჭამი და გლიკაციის საბოლოო მოლეკულები სიზარღვებში აქვს ჩალაგებული. AHP-ზე მაგარი პროდუქტი არ არსებობს. იქ შედის კომპონენტები, რომელიც ამ გლიკაციის მოლეკულებს სიზარღვებიდან ხსნის. ამავე დროს შედის ბეტაინ ჰიდროქლორიდი, რომელიც მჟავიანობას წევს, აწესრიგებს კუჭში. მხედველობისთვის რომელი გაქვთ? მხედველობისთვის არის Vital Vision-ი, თუმცა Vital Vision-ს კომბინაციაში ვნიშნავ ყოველთვის. ვნიშნავ Vital Vision-ს Supra Omega-ს და Spectra Max ერთად სამივეს. უფრო მეტი ზოგ შემთხვევაში როცა მჭირდება, iHerb-იდანაც ვნიშნავ ერთად პროდუქტს. ტვინის მკვებავი რომელია? Brain Vitality Supra Omega-სთან ერთად. ანუ წყვილში წყვილში ჯობია. არა, შეიძლება ცალკეც მიღება, მაგრამ როცა იცი რომ შეიძლება 10 ჯერ, 15 ჯერ, 20 ჯერ მეტი ეფექტი მიიღო ორი პროდუქტი, არ ჯობია ორი დანიშნო. აი როგორც დავუშვათ, Avenger-ში არის აშვაგანდა. აშვაგანდა და ვთქვათ იგივე კურკუმა, ვინც იყენებთ. შავი პირპილი, ჩვეულებრივ პირპილთან ერთად რო გამოიყენოთ, დაახლოებით 2000%-ით იზრდება მათი ეფექტურობა. 20 ჯერ მეტია ეფექტურობა აშვაგანდასის და კურკუმასის. რომელი ჯობია? იგივე სიტუაცია იქაც. Brain Vitality ომეგას, სუპრა ომეგასთან ერთად ბევრად უფრო დიდ ეფექტს იძლევა, ვიდრე ცალ-ცალკე რომ მისცე. ხო, მაგას უკვე ახლა მომხმარებელი ხო, თვითონ გადაწყვიტოს, კი ბატონო, როგორც გითხრათ, თვითონ გადაწყვიტოს. პროფილაქტიკის მიზნით და პრევენციის მიზნით იყენებს რა ერთს ან მეორეს მონაცვლეობით, თუ კი რაიმე უკვე აწუხებს, ორივეს ერთად. კი ბატონო, მე მაგალითად Brain Vitality-ს კვირაში ერთხელ ვსვამ ერთ კაფსულას, თუმცა სუპრა ომეგას ვსვამ ყოველდღიურად. აი ხა მეექვსე წელია ვსვამ სუპრა ომეგას და პირველად მოხდა ჩემ ცხოვრებაში, რომ 4 დღის წინ დამიმთავრდა ომეგა და ველოდებოდი ახალ პარტიას, მე რომ მცოდნოდა რომ ამდენი გაიყიდებოდა ესეთი სიწრაფით ავიღებდი. და აი პირველად მოხდა მეექვსე წელს, რომ 4 დღე ვიყავი სუპრა ომეგას გარეშე და მოკლედ რამის შოკში ჩავარ, კი არაფერი არ მიგრძნია, მაგრამ უბრალოდ ისე ვიყავი მიჩვეული, რომ ამ 4 დღემაც კი აი რაღაცა ზემოქმედება მოახდინა. მადლობა.